ტეგი და ჯგუფი და საქართველოს სალიზიკო კომპანია უკვე მრავალი წელია მომხმარებელს თავაზობს არაერთ საინტერესო პროექტს და აქციას. დარწმუნებული ვარ, ამ სტაბილურ პარტნიორობას მომავალშიც გავაგრძელებთ და ბაზარს შევთავაზებთ მომხმარებელზე მორგებულ კიდევ უფრო საინტერესო პროექტებს. ტეგეტა მოტორსი საქართველოს სალიზიკო კომპანიისთვის არის ძალიან სანდო და კომფორტული პარტნიორი. ჩვენ საქართველოს სალიზიკო კომპანია ჩვენს გამორჩეულ პარტნიორს, ტეგეტა ჯგუფს და მის თითოეულ თანამშრომელს ულოცავთ 25 წლის იუბილეს.